Professionally, საქმიანობის გამო ექიმი ონლაინ სექსუალური შევიწროების სამიზნე გახდა. Მის უფლებებს ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იცავს ეკა კვირკველია, ექიმი რეზიდენტი, რეპროდუქტოლოგი და სექსოლოგია. Ის ერთ წელზე მეტია პაციენტების საგანმანათლებლო ბლოგს აწარმოებს ონლაინ პლატფორმებზე, სადაც მის პროფესიულ საქმიანობაზე საუბრობს. Მისი უფლებადამცველის თქმით, სწორედ მის პლატფორმებზე განთავსებული საგანმანათლებლო ვიდეოების გამო გახდა კვირკველია ონლაინ სექსუალური შევიწროების სამიზნე. ექიმმა ონლაინ სექსუალური შევიწროების ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროს 5 მარტს მიმართა. ჩემს პროფესიულად სფეროშიც ან ძალიან ბევრი გაუპატიურებული და შევიწროებული ადამიანის ყურების შემდგომ ნამდვილად არ შემეძლო ამაზე არ მომეხდინა რეაგირება და რადგან პაციენტის განათლებაც მნიშვნელოვანია დავიწყე მოკლე ვიდეოების ჩაწერა. ეს ყველაფერი ან ჩემ სექსუალურ შევიწროებაც და ონლაინ ბულინგიც ერთი წელია მიმდინარეობს, მივეცი ჩვენება. აღსრულია საქმე და ახლა ველოდებით ამ კონკრეტული პირის იდენტიფიცირებას. ჩვენ მიმართეთ უკვე სამართალდამცავ ორგანოებს და ძალიან მაღალი მოლოდინი გვაქვს, რომ მათი რეაგირება იქნება მყისიერი და სწრაფი, რადგან ერთის მხრივ ეკას მიმართ განხორციელებული ძალადობა გამომდინარეობს მისი გენდერიდან და მეორეს მხრივ მისი პროფესიული საქმიანობიდან. ეკა სწორედ იმიტომ გახდა ძალადობის სამიზნე, რომ ის თავის პროფესიულ საქმიანობას ეწეოდა საჯაროდ და საუბრობდა საჯაროდ. Табу дадебул темепсе.